მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშოთ იდლე ეგ რაღაცა თუ რაღაცა რო არის და მივიდით ისევ ტედი ბერითი აქ ოპა კარგი და ნუ როგორც ხედავთ, აი აქ ამის მოგანათებთ, აი აქ მაქვს 999 999 და ისევ 4.99, არ ვიცი ეს რამდენია. ხო და ერთი დაკლეკით შემიძლია რომ გავხსნა და მე მინდა თქვენთან ერთად გავხსნა. და დავაკლიკოთ და ეგ არის ა ბ ჩვენია. აქ ეკრანი როგორც ხედავთ, ესე მთლიანად გამაქსული მყავს, ნახეთ აი აქ რა ამბებია. ეხლა წამოვიდეთ აქეთკენ, ცოტა ხმას ჩავწერ. ეგ არის. ეხლა ავკარიფოთ ჩვენი ა ბ-ები და ეხლა გავაძლიეროთ. ეხლა ესეც როხაც უნდა გავაძლიერო. აი აქედანაც ბარემ ავკარიფავ ტრილიონები მეხსნება აქეთკენ კიდე. აქედან ა-ები მეხსნება, რადოს ტრილიონებია. ეხლა ეს ა ბ-მდე უნდა ავაღწიოთ. ეს არ გვაინტერესებს, ესეც არ გვაინტერესებს, ესეც არ გვაინტერესებს, გველად. კარგი, ეხლა ეს არ ნაგვალობ. აქ ისე კაი ბაზა მაქვს, გათემებში კიდე, როგორც ხედავთ, მთლიანად ის მაქვს, რა ქვია, გადაძლიერებული ეს. ეგ არის ა ბ-ები მაქვს ხო რაღაცა. ეხლა ამების ყიდვა მე არ შემიძლია, რადგან რაღაც ა დ არ არის რომ მიჩვენებს. მე აც-მდე უნდა გადავიდე, რომ ბატკანებშიც გადავიდე. მაგარი ბაზა მაქვს, რასაც ქვია. ახლა მე ამას გავძლებ და ეგ არის, ესეც გავმაქსე. ოპა, 36 ა ა ა ა-ები მაქვს. ახლა ვიყიდოთ ახალი. აი ნახ. ახლა მაქვს ეს უნდა ისა რა ქვია. აი ამით მინდა რომ დავსკიპო, მაგრამ არ სკიპება ხოლმე, აი ეს ამდენიც არ მაქვს. ხო და ნუ როგორც ჩანს, უნდა დავილოდოთ. ნახოთ მე აი ამას გავძლებ. ოპა, ავკარიფოთ ესენი. ფერმერი, ფერმერთან არაფერი არ არის. ოპა, აქ ავკარიფოთ რა ფულების გროვდა. ეგ არის. ახლა აქედან გამოვიდეთ. ავკარიფოთ ესენი, მანი, მანი, გრინ, გრინ, მანი, სო, ლივ, ლივ. აქ აები მიგონდება და აქ კიდე ტრილიონები. რაღაცა თავი ბილიონები მიხაროდა და თავიდან ბილიონები მიხაროდა. ბილიონი რატო? ხო, ეს საახალწლო ისაა და ძალიან გამიხარდა რომ საახალწლო ისა მომივიდა. აი ეს, ავსად განახებთ. საახალწლოა და ძალიან გამიხარდა რომ საახალწლოა. ახლა ავკრიბოთ ესენი. აქ უკვე 36 ა ა-ებს მაძლევს. ხო, რაღაცა ავკარიფოთ ეხლა. მაგრამ ესეც ცოტაა. თავიდან აქ 4 ტრილიონით დავიწყე და კარგი, ეხლა ამის არტყობა შეიძლება. ეს კი არ მეგვამბ ეს დებილობა მეგობრებო, ასე რაღაცა ისინი უნდა ისო რომ რაღაცებს მეუბნება აქ. რა იყო? აუ, ეს როგორ მიყვარს? ოპა, ავკარიფოთ, ავკარიფოთ, ავკარიფოთ. ესე დიდის გასმით უნდა ავკარიფოთ. ესე. თავიდან მე ისე რა ქვია თითის დადებით ვკრებდი, მაგრამ მერე მივხვდი რომ ისე რა ქვია შემეძლო ასეც გამეკეთებინა. და ძალიან მაგარია და კიდევ მინდა. ყველაზე მეტი ეგ არის აი ამ ოქროების მოსაგებად. ეხლა ოპა, ფონდი მეხსნება. ვაგრძელებთ. ეხლა ვაკებოთ ჩვენი ფოლები. ავკებოთ და დაველოდოთ აი ეს როდის გაგვეხსნება. და ნუ შემდეგში დავიბრუნდებით აი ეს რო გამეხსნებათ, ასე რომ ჩვენს ყველა დავაჯერებთ და ლაიქო და ახეს გამოწერა.